მზადება გამოცდებისთვის ეს ის თემა, რომელიც წლის ამ დროს ყოველთვის ხდება ძალიან მნიშვნელოვანი, ყოველთვის ძალიან ბევრი კითხვაა მშობლების მხრიდან თუ აბიტურიენტების მხრიდან. ჩვენ ამ ნაწილში სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ და გავიგებთ რა ცვლილებების შეტანა და რა ცვლილებების განხორციელება შეუძლიათ აბიტურიენტებს დღეს და ხვალ, უფრო ზუსტად კი 7 მაისის 18 საათამდე. ჩვენ ამ თემაზე სასაუბროთ გვიერთდება სტუმარი, რომელიც მინდა მოვიწვიო, სოფო გორგოძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი, რომელიც გვიერთდება ახლა სტუდიაში და მასთან ერთად გავარკვევთ მეტ დეტალს ამ თემაზე. საგამოცდო ნებათა ღელვა ყოველ წელს, რა თქმა უნდა, მატულობს ხოლმე გაზაფხულზე მით უმეტეს, როდესაც წინ არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეები აბიტურიენტებისთვის. თუ შეგვიძლია ვუთხროთ მაყურებელს კონკრეტულად, რა ცვლილებების შეტანა შეუძლიათ აბიტურიენტებს, აი დღეს და ხვალ, ხვალ საღამოს 7 საათს 6 საათამდე ბოდიში. შევეტყვი მშვიდობის მიესალმები მაყურებელს. 7 მაისს მთავრდება რეგისტრაციის მეორე ეტაპი, რაც გულისხმობს იმას, რომ 6 საათამდე, ხვალ 6 საათამდე აბიტურიენტებს შეუძლიათ წაშალონ ან დაამატონ საგანი. ეხლა ეს რას ნიშნავს? ჩვენ ვიცით, რომ არის სავალდებულო საგნები, რომლებიც აუცილებლად ყოველთვის უნდა ქონდეს არჩეული, მაგრამ არის ასევე არჩევითი საგნები, იმის დამიხედვით, რომ ამ პროგრამაზე სურთმათ ჩაბარება ირჩევენ ამ არჩევით საგნებს. ასე რომ დღეს კიდევ ერთხელ შეუძლიათ დაფიქსირდეთ იმაზე, შანსი აქვთ. და პროგრამები უნდათ რომ აირჩიონ, იმიტომ რომ პროგრამების ცვლების დრო კი კიდევ აქვთ, სადღაც აგვისტომდე, აპრილს, ან როცა უკვე დამთავრდება ყველაფერი და აპელაციები გამოქვეყნდება, მაგრამ თუ შესაბამისი საგანი არ აქვს არჩეული, რომელიც იმ პროგრამისთვის არის საჭირო, შეიძლება ეს პროგრამა ვეღარ აირჩიოს. ამ გადაწყვეტილებას შესაძლოა ჯაჭურად არის დაახლოებული. უმაღლესი შეუძლიათ შეცვალონ ან დაამატონ, თქვა და მაგას. სამაგისტროს თუ გულისხმობთ, მათაც შეუძლიათ ტესტის ტიპი შეცვალონ, ანუ მათთვისაც იგივე ვადა არის. ანუ თუ მათ უნდათ უფრო მეტი საგანი აირჩიონ, ვიდრე მანამდე ქონდათ არჩეული, იმიტომ რომ იცით, რომ არ არის შეზღუდული რაოდენობა, ზოგი საკმაოდ, ვთქვათ, 4-ით შეიძლება აირჩიოს, არჩევით ესეთებიც არის. მაშინ მათ უნდა ნახონ მანამდე რამდენი საგანი ქონდათ არჩეული, იმიტომ რომ ამისთვის თითოეული საგნისთვის გარკვეული თანხა არის 10 ლარი და ჯერ ეს თანხა უნდა გადაიხადონ, იმიტომ რომ შემდეგ შეიძლება შეზღუდული არ ვართ რაოდენობაში. თუ შეზღუდული არ ვართ რაოდენობაში, თუ უბრალოდ გამოაკლეს საგანი და დაუმატეს, უკვე ჩვეულებრივად ეს ავტომატურად შეუძლიათ ეს. რაც ეხება უმაღლეს სასწავლებელს, აქ თუ არა ჯერჯერ ვით აბიტურიენტ საშუალება რომ შეცვალოს უმაღლესი სასწავლებელი. პროგრამები, უმაღლესი სასწავლები კი შეუძლია და ეს არის უკვე მესამე ეტაპი, რომელიც საკმაოდ ხანგრძლივად გრძელდება, სანამ ყველაფერი არ დასრულდება, ესე ვთქვათ, სანამ შედეგებს არ მიიღებენ და აპელაციის შედეგებიც არ, მანამდე შეუძლიათ ეს ცვალა. ანუ 7 მაისის 6 საათამდე მათ აქვს საშუალება, მაგრამ ეს შეუძლია შეცვალონ მერე, ზეგაც, მაზეგაც, ვიდრე დასრულდება. საგანს ვეღარ დაამატებენ და საგანს ვეღარ წაშლიან. ანუ ესე იგი, პირველ რიგში კიდევ ერთხელ რომ ხაზი გაუსვათ და უთხრათ მაყურებელს, დღეს და ხვალ, ანუ აბიტურიენტებს აქვს საშუალება საგნების, ასე ვთქვათ, ჩამონათვალში შეიტანონ ცვლილება, ხომ ასე ახალ საღამოს 6 საათამდე. კიდევ ერთს დავამატებ, ხანდახან აბიტურიენტებს ეშლებათ ენის არჩევა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით ზოგადი უნარების ნაწილში, იმიტომ რომ აბარებს ქართულად, აზერბაიჯანულად თუ სომხურად თუ სხვა ენაზე, ნუ რაც არის აქ ვარიანტები და ამიტომ კარგი იქნება თუ გადაამოწმენ, იმიტომ რომ ზოგჯერ ეშლებათ ქართულად უნდა და სხვა ენაზე ნიშნავენ ან პირიქით და მე ჩვენ ამას ვეღარ. ანუ ეს მექანიკური შეცდომა შემდეგ არ სწორდება. კი ბატონო, ჩვენ ვერ გამოვასწორებთ ის ენაზე უნდა გავიდეს გამოსაზრებელიც მონიშნა, ამიტომ ვთხოვთ რომ კიდევ ერთხელ გადაამოწმონ ენა თუ აქვს სწორად მონიშნული. კი ბატონო, გაითვალისწინეთ ეს ტექნიკური დეტალები, რომ არ შეგაფერხოთ, რა თქმა უნდა, ამან შემდეგ საგამოცდო პროცესში. საინტერესო, რამდენმა აბიტურიენტმა გაიარა რეგისტრაცია თუ 51000-მდე აბიტური 51000-მდე აბიტურიენტი არის ამ ეტაპზე რეგისტრაცია. ეს მატება, ვთქვათ, წინა წლებთან შედარებით თუ აი როგორია ეს დინამიკა შეიძლება? ზოგადად თუ ჩვენ ამ ეტაპზე არ ვიცით, რამდენი მათგანი მიიღებს ატესტატს, რადგან წინა წლებში იყო ეგრეთ წოდებული კატის გამოცდები, იქ ვინც იყვნენ ჩაჭრილები, ისინი უკვე ვეღარ გადიოდნენ ამ გამოცდებზე. ამიტომ შესაბამისად, ახლა ამ რაოდენობას გამოაკლდება მხოლოდ ის რაოდენობა, რომელიც სკოლის დამთავრების შემდეგ ვერ დააგროვებს შესაბამის გასაგებია. ამას დაველოდოთ ალბათ ივნისის ბოლოს უკვე ჩვენ გვეცოდინება სრულად რამდენი აბიტურიენტი, თუმცა საინტერესოა რაიმე სიახლეები თუ არის წელს გამოცდებზე. წელს გამოცდებზე განსაკუთრებული სიახლეები არ არის, არის მხოლოდ გარკვეული
თავად ესში რამდენიმე საგნის ტესტში სიახლეები და ცვლილებები ჩვენ ყოველ ხუთ შაბათს თითეული საგნის მიხედვით ვაცხადებთ ესე ვთქვათ შეხვედრას ონლაინ შეხვედრას Facebook-ის გვერდზე ჩვენ ექსპერტებთან ჩვენი Facebook-ის გვერდზე შეუძლიათ შევიდნენ და ყოველ სამ შაბათს ცხადდება ხუთ შაბათს რა საგნის ესე ვთქვათ ექსპერტები უპასუხებენ მათ ეხლა რადგან ეთქვა გვერდი Facebook-ის ჩვენ ამას ჩვენ Facebook-ის გვერდზე დავდებთ ნაიკის გვერდზე ჩვენებთ შეგიძლიათ მოძებნათ და რადგან ეხლა ხუთ შაბათი დასვენ და ემთხვევა ჩვენ ესე გადავწყვიტეთ რომ თქვათ ხვალ დავაანონსებთ რომ ხუთშაბათის ნაცვლად გადმოვიტანთ ერთი დღით აქეთ ანუ ოთხ შაბათს იქნება ეს მაგრამ ხვალ დაანონსდება ჩვენს გვერდზე და ოთხ შაბათს უკვე ისტორიის და გეოგრაფიის სპეციალისტები უპასუხებენ მათ კონკრეტულ კითხვებზე ხო ძალიან კარგია ძალიან მნიშვნელოვანია ხო იმიტომ რომ აი მიუხედავად იმისა რომ ყოველ წელს მართლა მარტო ამ სტუდიაში რამდენჯერ გვისაუბრია და ყოველ წელს აი ამდენ დეტალებს რომ ხსნით ხოლმე თქვენთან ერთად და სტუმრებთან ერთად მაინც ყოველთვის ძალიან ბევრი კითხვა და ეს ისეთი თემა რომლის მიმართაც ინტერესი ბუნებრივია რომ არ წდება. რომ ვუთხრათ მაყურებელს მე ხდარწმუნებული ვარ რომ აბიტურიენტებს წესით ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღები არ გამორჩებათ, მაგრამ როდის იწყება ერთიანი ეროვნული გამოცდები? ერთიანი ეროვნული გამოცდები ივლისში იქნება კვლავინდებურად, სავარაუდოდ უკვე პირველივე კვირაში, მაგრამ ზუსტ თარიღებს გამოვაცხადებთ როდის გახდება ცნობილი. ალბათ უკვე მალე დაახლოებით ორი კვირის მაქსიმუმ ერთის ვადაში. თუმცა ასევე შევახსენებ მათ, რომ ივნისის თვეში მათ უკვე შესაძლებლობა ექნებათ ამობეჭდონ საგამოცდო ბარათები, ანუ კომპიუტერიდან თავით გვერდზე შეუძლიათ ამობეჭდონ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მათ ნახონ სად უნდა მივიდნენ, რომელსაც საშვი ხო სოფო? დიახ და აუცილებლად კარგად უნდა წაიკითხონ. შეიძლება მე ამობეჭდე და დავიდე და მაქვს, მაგრამ კარგად უნდა წაიკითხონ. დილით უნდა მივიდნენ, რომელ სესიაზე მიდიან, რომელ სექტორში. თქვა საგამოცდო ქალაქში თუ არის ერთზე მეტი ცენტრი, ანუ ზოგჯერ რა ქალაქშია, მხოლოდ ერთია. და იცის, თქვა რომელიღაც ცენტრი, თუნდაც მის სკოლაში შეიძლება ფიქრობდეს, რომ იქ იქნება და იქ მიდის, მაგრამ არ არის ესე. ხშირ შემთხვევაში და ძალიან კარგად უნდა წაიკითხონ ეს ინფორმაცია და რა ან ერთხელ მეტად ახლა ამ წლის განმავლობაში არ აქვს შესაძლებლობა რომ გავიდნენ იგივე გამოცდაზე. ეს ყველა დეტალი არის ძალიან დაჟანგული. თქვენი საგამოცდო პროცესის განმავლობაში უნდა კონდეთ ეს საგამოცდო ბარათი, ხო? ეს როცა მივლენ მნიშვნელოვანია რომ აი დროულად მივიდნენ, იმ მისამართზე მივიდნენ, სადაც ისინი არიან განაწილებული და ნუ ახლა რაც გამოცდაზე შესვლის მერე ალბათ არ არის შესაძლებელი. აბიტურიენტები არიან არა მარტო დიდ ქალაქებში, თბილისში, არიან მთელ საქართველოში. რამდენი საგამოცდო ცენტრია საქართველოს მასშტაბით, რომ თუ არა აქვს თქვა ონლაინ მათ ამობეჭდვის საშუალება რომ მიაკითხონ ცენტრებს. საგამოცდო ცენტრი არის ყველა დიდ ქალაქში, ზოგიერთ ქალაქში არის ერთზე მეტი, მაგალითად ბათუმში ერთზე მეტი, ქუთაისში. ასე რომ ამ კუთხით შეიძლება დავამატოთ 1-2 ცენტრი წერს, მაგრამ ქალაქები არის იგივე ქალაქები, რა ქალაქებშიც მანამდეც იყო. თუ რაიმე ამობეჭდვის პრობლემა აქვს, რა ვიცი, რესურსენცას შეუძლიათ მიმართონ ჩვენს შემდგომ მომართოთ და რაღაცნაირად დავიხმარებით. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ ესე იგი დღეს და ხვალ საღამოს 6 საათამდე აბიტურიენტებს ჯერ კიდევ შეგიძლიათ რომ შეიტანოთ ცვლილებები საგნების ჩამონათვალში, გამოიყენეთ ეს შესაძლებლობა და ყველა ის ტექნიკური დეტალი, რაზეც ჩვენ ზემოთ სტუმართან ერთად ვისაუბრეთ, აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ თქვენი საგამოცდო პროცესი აი ამ ტექნიკური, ვთქვათ, საკითხების გამო არ შეფერხდეს და არ აღმოჩნდეთ რაღაც გაუგებრობაში. ჩვენი სტუმარი იყო სოფო გორგოძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი. მადლობა თქვენ წარმატებებს გისურვთ თქვენს და აბიტურიენტებს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.